დაწყებული შპალერიდან კარფანჯრის ჩათვლით ყველაფერს არემონტებენ. საქართველოს ბანკის სესხების საგაზაფხულო კოლექცია გრძელდება 15 აპრილიდან სპეციალური შეთავაზება სესხები რემონტისთვის. უნიკალური შეთავაზება მათთვის, ვისაც სურს აგარაკის თუ საცხოვრებელი ბინის გარემონტება ან ავეჯის შეძენა. სესხი, რომელიც უშუალოდ რემონტის საჭიროებაზეა მორგებული, როგორ უნდა ისარგებლოთ ამ სესხით? ეს არის გაცილებით კომფორტური, დავუშვათ, ვიდრე დავუშვათ პატარა თუნდაც 5000 ან 10,000 ლარიან სესხებზე, ადრე მოითხოვებოდა იგივე დოკუმენტაციის წარმოდგენა, რაღაც დამატებითი ხელფასისა თუ სხვა საშემოსავლო დამადასტურებელი საბუთები, ეხლა მომხმარებელს საშუალება ეძლევა ძალიან მარტივად გააკეთოს აღნიშნული სესხი და ისარგებლოს ამ სესხით. სესხის უზრუნველყოფისთვის საკმარისია წარმოდგენილი იყოს გასარემონტებელი ქონება. პროდუქტი მნიშვნელოვანია იმ მხრივაც, რომ 36 თვემდე, ანუ სამ წლამდე, ვადის შემთხვევაში სესხის აღება შესაძლებელია ლარშიც. ეს არის დამატებით ამ სესხის უპირატესობა, რადგან მომხმარებელს შეუძლია ლარშიც მოითხოვოს აღნიშნული თანხა. გარდა ამისა, საპროცენტო განაკვეთზე გამომდინარეობს და მასზე მოქმედებს კონკრეტული კრედიტის ასევე ვადა, ანუ დავუშვათ რა ვადით იქნება გაცემული კრედიტი და მოქმედებს ასევე თვითონ თანხის ოდენობა. რაც მთავარია, თუ თქვენ ისარგებლებთ საქართველოს ბანკის სესხით რემონტისთვის, 1 ივნისამდე ბანკისგან საჩუქრად გადმოგეცემათ ერთწლიანი რემონტის დაზღვევა. თუ თქვენ ამ ერთი წლის განმავლობაში დაგიზიანდათ რემონტი შიდა დეკორაცია, საყოფაცხოვრებო მოწყობილობა, კარ-ფანჯარა, გაზქურა, ჩაშენებული ავეჯი, კიბე თუ ბუხარი, რემონტის დაზღვევა ნებისმიერ ასეთი სახის ზარალს აგინაზღაურებთ.